ოჯეი სიმფსონი ბავშვობიდან გამოირჩეოდა ფიზიკური მონაცემებით, რის გამოც ამერიკული ფეხბურთით დაკავება გადაწყვიტა. კოლეჯის დონეზე ის აშკარად თანატოლებისგან რადიკალურად განსხვავდებოდა და ბევრად უფრო ჩამოყალიბებული ათლეტი შთაბეჭდილებას ტოვებდა. ის ლიდერობდა ამერიკის კოლეჯებს მოგებული მეტრებისა და დადებული ტაჩდაუნების რაოდენობით, რაც იმას ნიშნავდა, რომ პროფესიონალურ დრაფტზე მას საკმაოდ მაღალ პოზიციაზე აირჩევდნენ. 1967-68 წლებში ის ქვეყნის საუკეთესო ახალგაზრდა მოთამაშედ აღიარეს და 22 წლის სიმფსონმა დრაფტზე დადგომა გადაწყვიტა. როგორც მოსალოდნელი იყო, ის პირველ ნომრად ბაფალო ბილსმა ერჩია, მაგრამ ოჯეიმ სპორტის ისტორიაში იმ დროის მონაცემებით უდიდესი კონტრაქტი მოითხოვა, რაც $650,000 ნიშნავდა, ანუ დღევანდელ $4.1 მილიონ. სურვილი შეუსრულებლობის შემთხვევაში კი კლუბის პრეზიდენტი დააშანტაჟა, რომ სამსახიობო კარიერა შეუდგებოდა და ფეხბურთს აღარ ითამაშებდა, რის შემდეგაც ბილსის ხელმძღვანელები დათანხმდნენ. პირველ სამ სეზონში ადაპტაცია ძალიან გაუჭირდა, რის გამოც მწვრთნელებმა დაცვაში გადაწიეს, მაგრამ მოგვიანებით, როცა ოჯეიმ ირწმუნა საკუთარი ძალების, თავად ითხოვა შეტევაში გადაწევა. NFL-ი მაშინ 14 თამაშიანი იყო და სიმფსონმა სეზონში ბურთით დაახლოებით 2 კილომეტრის მანძილი მოიგო, რაც ასეთ ცოტა თამაში დღემდე რეკორდად რჩება. შედეგად ის 1972 წელს ლიგის საუკეთესო მოთამაშედ და საუკეთესო შემტევად დაასახელეს. მომდევნო წლებში ის არაერთხელ გახდა მანძილის მოგებით ლიგის ლიდერი, 1975 წელს საერთოდაც ყველაზე მეტი ტაჩდაუნით შეასრულა და შედეგად NFL-ის ყველა დროის 75 საუკეთესო მოთამაშეს შორის მოხვდა. მისმა კარიერამ მხოლოდ 10 წელი გასტანა, რის შემდეგაც მთლიანად სამსახიობო კარიერაზე გადაეწყო. მისი ყველაზე წარმატებული პროექტი კომედიური ტრილოგია „შიშველი პისტოლეტი“ იყო, რომელშიც ლესლი ნილსენთან ერთად მონაწილეობდა. როგორც ცნობილია, ჯეიმს კამერონი თავდაპირველად სწორედ სიმფსონს განიხილავდა ტერმინატორის როლზე, თუმცა საბოლოოდ არნოლდ შვარცნიგერზე შეაჩერა არჩევანი. მსახიობობის პარალელურად ის გარკვეულ მატჩებზე კომენტატორად მუშაობდა კომპანია NBC-სთვის. 1994 წელს ოჯეის ცხოვრება თავდაყირად დადგა, როცა სახლში მისულმა აღმოაჩინა, რომ თავისი ცოლი, ნიკოლ ბრაუნი, რესტორნის მიმტან რონ გოლდმანთან ღალატობდა. გაცოფებულმა სიმფსონმა დანაიღო და საყვარლებს უამრავი ჭრილობა მიაყენა, რის გამოც ორივენი დაიღუპნენ. თავიდან სიმფსონზე ეჭვებს ისიც აძლიერებდა, რომ 1999 წელს მეუღლეს ფიზიკურად გაუსწორდა, რის გამოც სასამართლოშიც უჩივლეს, თუმცა საქმე თავად ცოლმა მალევე დახურა. ასე რომ პოლიციელებმა ოჯეის აგრესიული ქცევების შესახებ იცოდნენ, მაგრამ ფართო მასებისთვის ის მომღიმარ სუპერვარსკვლავად რჩებოდა, რომელიც ყველას თბილად ეპყრობოდა. პოლიციამ მისი დაპატიმრება გადაწყვიტა, მაგრამ ოჯეი საკუთარი დედის სანახავად ისე წავიდა, რომ საჭესთან მჯდარს თავზე პისტოლეტი ჰქონდა მიბჯენილი და პოლიცია ფრთხილად დაედევნა, რათა პროვოცირება არ მოეხდინა. ამ ყველაფერს კი პირდაპირ ეთერში NBA-ის ფინალების პარალელურად ტელევიზიები გადასცემდნენ. საბოლოოდ ოჯეი დედის სახლთან აიყვანეს, რა დროსაც ამ საქმეზე ეროვნული ეპიდემია დაიწყო. ჩატარდა საზოგადოებრივი აზრის უამრავი გამოკითხვა, რომელმაც ერთი კანონზომიერება გამოავლინა. თეთრების უმეტესი ნაწილი ოჯეის დამნაშავედ მიიჩნევდა იმ დროს, როცა შავკანიანების უმრავლესობას ფეხბურთელის უდანაშაულობა ლობის ჯეროდა. კვლავ წამოყო თავი რასიზმის პრობლემებმა, რომელმაც მოგვიანებით ამ საქმეში დიდი როლი ითამაშა. ლოს-ანჯელესის სასამართლო პანიკა მოიცვა, სად უნდა ეპოვა 12 ნაფიცსიმსაჯული, რომლებსაც ამ შემთხვევასთან დაკავშირებით ობიექტური აზრი ექნებოდა და ამის შანსი არ არსებობდა. ყველას თავისი აზრი გააჩნდა, თანაც უმეტეს შემთხვევაში ეს აზრი პრესის მასობრივი საშუალებების მიერ იყო თავსმოხვეული. ბრალდების მხარეს 25 კაციანი ჯგუფი წარმოადგენდა, სიმფსონმა კი საუკეთესო, ყველაზე ძვირადღირებული 11 ადვოკატი აიყვანა. საქმეს ნაფიცსიმსაჯულთა სასამართლო განიხილავდა. პროცესი ცხრა თვე გაგრძელდა. ამხნის მანძილზე კი ოჯეი პატიმრობაში რჩებოდა, სასჯელის დამტკიცების შემთხვევაში კი მას სამუდამო პატიმრობა ემუქრებოდა. ბრალდების მხარეს 58 მოწმე გამოჩნდა, რომელთაც გააჩნდა DNA-ის ტესტი, რომელიც სიმსონს დანაშაულის ადგილზე აღმოჩენილ სისხლთან და თმასთან აკავშირებდა. ფეხბურთელის მანქანის საჭეზე აღმოჩენილი სისხლის კვალი ოჯეის ცოლის სისხლის ჯგუფის იდენტური იყო. ასევე დეტექტივმა მარკ ფურმანმა ოჯეის საცხოვრებელ სახლთან ახლოს სისხლიანი ხელთათმანი იპოვა, რომელიც დანაშაულის ადგილზე აღმოჩენილის იდენტური იყო. შეიძლება ეს გარემოება საკმარისი ყოფილიყო, რომ არა ადვოკატების დიდი ძალისხმევა. დაცვის მხარემ თავიდანვე წამოაყენა ვერსია, რომ სიმფსონის წინააღმდეგ საიდუმლო შეთქმულებას ჰქონდა ადგილი, რომელიც რასობრივი მოსაზრებების გამო ლოს-ანჯელესის პოლიციის მიერ იყო პროვოცირებული. ისინი მხოლოდ იმას ამტკიცებდნენ, რომ პოლიცია ცდილობდა ამკვლელობისთვის ოჯეი დაეკავშირებინა. მათი ამოცანა იყო მხოლოდ ის, რომ საზოგადოებას ეჭვი შეპარვა და სიმფსონის ბრალეულობაში დაცვამ კარგად იმუშავა ბრალდების მხარის მიერ წარმოდგენილ მოწმეთა დისკრედიტაციაზე. საბოლოოდ მათ ამოიღეს ხმოვანი შეტყობინებები, სადაც ბრალმდებელი ფურმანი ხშირად იყენებდა სიტყვა ზანგს და ამით მათ იმის მტკიცება დაიწყეს, რომ რასიზმის ნიადაგზე იჭერდნენ ოჯეი სიმფსონს. სიმფსონის საქმის მიმდინარეობისას აშშ-ში 25 მილიარდზე მეტი დაკარგა, რადგან მოსახლეობა მასიურად ტოვებდა სამსახურს, რათა თვალი საქმის ტრანსლაციისთვის ედევნებინა. პროცესის მნიშვნელობის გამო განაჩენი პირდაპირ ეთერით გადაიცა და მას ამერიკის მოსახლეობის 91%-მა უყურა. პროცესის ჩატარება $20 მილიონი დაჯდა. ნაფიცმა მსაჯულებმა 3 საათიანი თათბირის შემდეგ ოჯეი სიმფსონი გაამართლეს. დაცვის მხარემ მოახერხა ბრალდების მხარის არგუმენტების გაწევა.
გაბათილება და საეჭო მტკიცებულებების სათავისოდ გამოყენება. სიმფსონი სასჯელის უმაღლეს ზომას სიკვდილით დასჯას გადაურჩა. მას სასამართლო 9 მილიონიანი კომპენსაციისა და 25 მილიონიანი ჯარიმის გადახდა დააკისრა. მისმა შვილებმა 8 წლისანამ და 10 წლის ჯასტინმა მამის ნახვა არ მოისურეს, რადგან დარწმუნებულები იყვნენ იმაში, რომ კვლელი ოუჯეი იყო. სიმფსონს მამობის უფლება ჩამოართვეს, ბავშვები კი ინტერნატში წაიყვანეს. ფეხბურთელი საზოგადოებისგან მოკვეთილი დარჩა. თაყვანის მცემლები მაღალანაზღაურებადის სამსახური პოპულარობა წარსულს ჩაბარდა. ის გაკოტრების პირას მივიდა, რადგან მილიონები გადაუხადა ადვოკატებს. ამის ნიადაგზე 2008 წელს შეიარაღებული თავდასხმისა და ადამიანის გატაცების ბრალდებით ოუჯეი კვლავ სასამართლოს წინაშე აღმოჩნდა. საბოლოოდ მას ბრალად დაუმტკიცდა 2007 წლის სექტემბერში თანხმლე პირებთან ერთად კაზინო პალას ჰოტელის ერთ-ერთ ნომერში შეჭრა და ცეცხლსასროლი იარაღის მუქარი სპორტული რელიქვიების წაღება, მათ შორის მძევლის აყვანაც. შედეგად ოუჯეის 33 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს, მაგრამ ციხიდან 24 წლით ადრე 9 წელიწადში გამოვიდა. დარჩენილი ცხოვრება სიმფსონმა საზოგადოებისგან განსალკევებით სიმშვიდეში გაატარა და 10 აპრილს ავთვისებიანი სიმსივნით გარდაიცვალა. ის ყოველთვის იქნება საზოგადოებისთვის დავის საგანი და საუკუნის საქმე აქტუალურობას კიდევ დიდხანს არ დაკარგავს.